ხმაურიანი აღმოჩნდა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის კიდევ ერთი შეხვედრა ამომრჩევლებთან. ამჯერად ჩოხატაურის რაიონის სოფელ საჭომია სერში სოფლის რწმუნებულთან დაახლოებული პირი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ლევან ყენია შეხვედრის ჩაშლას ცდილობდა. ის კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატ თემურ ჭკუასალს რუსეთის აგენტობაში ადანაშაულებდა და მოსახლეობას მისდამი უნდობლობისკენ მოუწოდებდა. ადამიანის თქვა პოლიტიკური ის გამეცნო ხალხისთვის დამთავრდა რომ ესენი არიან აგენტები და ყველა სოფელში ასე უნდა იარო სადაც შეხვედრას მოაწყო ამ ჩემ უბანში დიახ ძალიან შეესაძენო ჩაეშალათ ის არა ქვია ჩემი შეხვედრა ადამიანებთან და პირდაპირ თხოვენ თვითონ სოფლელები რომ აცალეთ ამ ადამიანს ეს არის კანონით აკრძალული რომ ნებისმიერი პარტიის წარმომადგენელს ხალხთან ურთიერთობა არასალონ და ხელი შეუშალონ ამისთვის.